მოგესალმებით მეგობრებო, გუშინდელ ვიდეოში ვთქვი რომ უნდა დამესრულებინა დღეს წიგნი. წიგნი დავასრულე და აი ასეთი გამოვიდა მეგობრებო. მაგრამ აღნიშნო უნდა ის რომ ხატი როდესაც სრულად მთავრდება, მხოლოდ მაშინ ანუ გამოიკვეთება და უფრო გამოჩნდება მისი სილამაზე, ასე ვთქვათ. ახლა აი მაგალითად ხელებიც რო იყოს დასრულებული, აი ხელში უკავია წიგნი, როგორც ხედავთ, და ხელებიც რო იყოს დასრულებული, უფრო რა თქმა უნდა ის ელფერი ექნებოდა რა. ვნახოთ როგორი გამოვა ხვალ სავარაუდოდ ხელის ძირითადსაც დავადებ, სახის და ხელის ძირითადს. თუ არ ვცდები, ახლა სულ არ სწავლობდეს ადამიანი ხაწერას, ამ ტერმინოლოგიას იმედი ვიმეორებ, რომ თუ ჩემ ვიდეოებს უყურებს ვინმე, ამას უეჭველი დაიმახსოვრებს და რა ვიცი, სასარგებლოა რა, ახლა სწავლა ყოველთვის კარგია რაღაცის. ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი, რა ვიცი, რო არ გამოსჩეთ ვიდეო და თუ რა თქმა უნდა მოგწონთ. წარმატებებს გისურვებთ, მეგობრებო, შეგვეწიოს უფალი, შეგვეწიოს წმინდა სპირიდონ ტრიუმფუნტელი ჩვენ და სრულიად საქართველოს. დაგემშვიდობებით ამ ეტაპზე, აღემშვიდობის.